პატე ბურჭულაძის საქველმოქმედო ფონდმა იავნანამ და საერთაშორისო ქართულმა სკოლამ საშობაო საქველმოქმედო აქცია გამართა, რომლის ფარგლებშიც მოეწყო სკოლის ბავშვთა ნამუშევრების გამოფენა, გაყიდა და ცნობილი ადამიანების მიერ მომზადებული გოზინაყის აუქციონი. სკოლის აღსაზრდელებმა სტუმრებს საახალწლო სპექტაკლი აჩვენეს, რომლის რეჟისორი მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი ონისე ონიანი იყო. აქციაზე შემოსული თანხა მახათას მთაზე ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრისა და სავანის მშენებლობის ფონდში გადაირიცხება. დღეს ბავშვები დგამენ სპექტაკლს საახალწლო დღესასწაულთან დაკავშირებით, რის შემდეგაც გაიმართება მათი ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა, აუქციონი. მათ საშუალება ეძლევათ დაეხმარონ მახათას მთაზე მშენებლობას. ძალიან ბევრი ნამუშევარი აქვთ, ანუ ნახატების სახით, აი აქ არის გამოფენილი კიდე კერამიკის სახით, ძერწვის სახით და აი ეს ნამუშევრების გამოფენა გაყიდვა იქნება. ამას სათავეში უდგას და გვერდში უდგას ფონდი იავნანა, რომელიც ეხმარება ამ ყველაფრის რეალიზებაში, ანუ და შემოსული თანხა შემდეგ გადაირიცხება იმ გაჭირვებულ ბავშვებს,